გამარჯობა პატივცემულო. მეგობრებო, 1-2 წუთიანი რაღაც მინდა ვთქვა. აი ამ სიმღერის ფონზე. ამ სიმღერის ფონზე მე მინდა გითხრათ ერთი რაღაცა რომ ჩვენ სამშობლოსაც შეეხება და ჩვენ ультра და მეგა მილიონერებსაც შეეხება და მილიარდერებსაც შეეხება. ერთ სიტყვით მე მინდა გითხრათ რომ ბანგლადეშელი პაკისტანელი მილიონერები გჯობიათ, ყველას პაკისტანელები გჯობიათ, იმიტომ რომ იმას საკუთარი სამშობლო უყვართ. პაკისტანელ მილიონერებს უყვართ საკუთარი სამშობლო და თავის საკუთარ სამშობლოში ძალიან ბევრს აკეთებენ და ბანგლადეშელი რა ვიცი, ვერ შეედრებით რა. შეიძლება თქვენი სინდისნამუშის ყველასი არ ვარგიხართ, კაცად არ ვარგი, არაფრად არ ვარგიხართ საერთოდ. მაგფული ტყულა მოგცათ. ვინც მოგცათ? არა, ტყულა რა, ღმერთთან მოგცათ, მაგრამ თქვენ ტვინიერ გაკყოფით იმდენი რომ ისვის უნდა გამოიყონო და ვერ ახდებით. და მარტო ჯიბესისკელებს და მარტო საკუთარი მუცლები და ვილები და საკუთარი რაღაც ანგარიშები გაქვთ დასკელებულები ხო და ის სიკეთე და ის მადლი ვერ მოიხვეჭეთ, ვერა, მეტი წინაშე. ამიტომ თქვენ ყოველთვის იქნებით თქვენ сахарების იმ ადგილზე, სადაც წერია რომ უმალ, სადაც მაცხოვარი ამბობს უმალ აკრემი გაძრეს ნემსის ყუთში, ვიდრე დიდარი შევაქვთის სასუფეველში. 100 ეკლესია რო ააშენოთ, 1000 მონასტერი რო მააგოთ, არაფერი თქვენ არ გეშველებათ, არაფერი. სანამ ხელს არ მოკიდებთ თქვენ სამშობლოს, სანამ ხელს არ მოკიდებთ იმ გაჭირებულ ხალხს, რომელსაც მე ყოველდღე ქუჩებში უყურებ, ზოგი ქუჩაში ძინავს, ზოგი ქუჩაში მათხოვს, ძინავს, არც ახლი აქვს, არც კარი აქვს, ზოგი სახარი აქვს, მაგრამ არაფერი არ გააჩნია, სხვა დანარჩენი და შიმშილი ქვება სახში. იმ საკუთარ სახლის როაქ იმასაც ყიდის და რა ვიცი, 1000 მილიონ 1000-ნაირი გაჭირებული ყავს. ამიტომ ყველაფერი ოხრად დაგჭებათ. ერავის შურს თქვენი ასა, შურით კი არ არის ეს ნათქვამი. ეს არის ნათქვამი გულის ტკივილით, იმიტომ რომ ეს არის სირცხვილი და საზიზღრობა. ეს არის არადამიანური ქმედება თითოეული თქვენთაგანის. ეს არადამიანობა, ეს ცხოველი ცხოველს ეხმარება ხოლმე. მინახია, მე ახლა გადაცემები არსებობს რაღაც ისეთი გადაცემები, რომ გადაღებული მე ევროპულ ქვეყნებში, სადაც მიცხოვრი, ახლა იქ არის ისეთი, იქ უყურებდი ხოლმე, შეიძლება საკაბელო ტელევიზიებში, სადაც ცხოველი ცხოველს შველოდა, რაღაც თავს დაესხმებოდნენ, მაგალითად კამეჩებს, ერთ კამეჩს დაესხა თავს, ლომები შხროვა და მერე კამეჩები თან წამოეშველენ ამ კამეჩს და ეს ლომები გაყარეს უკვე და რქებზე ათრიის, რქებით ათრიის რა. და აქ დავინახე, ერთობა ცხოველებს გააჩნიათ, რომ ერთმანეთს წამოეშველონ და ერთმანეთ ფეხზე დააყენონ და თქვენ არ გაქვთ ეს ადამიანური დაკარგეთ. თქვენთვის ადამიანი, თქვენთვის არის ღმერთი, არ არსებობს. თქვენთვის ღმერთი არის მხოლოდ ფული. ფულია თქვენი ღმერთი და ამიტომ არაფერი თქვენ არ გეშველებათ, არცეც. ამიტომ თქვენი ბოლო არის სასჯელი. რა თქმა უნდა, თქვენ ამას შეგუებულები ხართ, თქვენ დაიჯებით. მაგრამ დაიჯებით, ნუ ახლა ზოგი სიცოცხლის ბოლოს და ზოგი სიცოცხლის შემდეგ დაიჯებით. მე ზოგი ისეთები ხართ კიდე, ვიცი რომ ფეხებზე კიდიათ უკვე, ხანდახან 2-3 ჭიქას გადაკრავთ რაღაცა და ფეხებზე კიდიათ, მაინც ფული ხომ აქვს, აქ იტყვი ხო გულში გაივლება, აა ფული ხომ აქვს, ფეხებზე კიდია ხო. აი ნახოთ მერე იქ რო ჩაგაგდებენ კუპრში, რო ჩაგახშვებენ, მერე ნახოთ როგორია. როგორ ხი, იმიტომ რომ გულის სიღრმეში შეიძლება გონია რომ არც არაფერი არ არსებობს, მაგრამ არსებობს, ყველაფერიც არსებობს, ხო და რო არსებობს, მერე ვნახოთ, მუსლით რო გახოკებენ და ზურგით რო გახოკებენ კუპრში და საზიზღრობებში იქ ხო, მერე ნახავთ და ზოგს აქ გახოკებენ კიდე, აქ აქაც მოგიწევთ ხო ხიალი. ო, თავის დროზე დადგება მომენტი მაგის. ამიტომ ყველას გეხებათ აბსოლუტურად. ძალიან ხოთ გააზიაროთ ეს, გააზიაროთ, ყველას მიწვდეს რა აბსოლუტურად. იქნება რა, რამენაირად რა, მილიონერმა, მილიარდერმა ამას უყუროს აბსოლუტურად ყველა. სირცხვილი, თქვენ ამას რო ვამბობ, ეს არის გაცვეთილი სიტყვები, იმიტომ რომ სირცხვილი თქვენ, სირცხვილი აი ეს ყველგან ისმის სირცხვილი, მე რა სირცხვილი თუ არა, მაგი რო გაგაჩნდა თქვენ სირცხვილი და მისი ზრდობა,
აქამდე კი არ მოვიდოდა ყველაფერი. ერთ გვერდში დაუდგებოდით და რაღაცას ერთად შეიკრიბებოდით და რაღაც ფეხზე დააყენებთ. სომხები გჯობია თქვენ? სომხები რო ლანძღავთ იმ ხალხს, სომხები აიციან გვერდში დგომა ერთმანეთის და ერთმანეთს დაუდგა. სომხები გვერდში ბევრჯერ და წამოა თავისი სათვისტომო როგორ ყავთით წამოყენებული სომხებს. შეშურდება ბევრს და ისინი რა ქვია ებრაელებს კიდე. ყველა გჯობიათ თქვენ. ქართველ მილიონერებს და მილიარდებს ყველა გჯობიათ. თქვენ ხართ არარაობა, ამ ქვეყნის არარაობა და დედამიწის არარაობა. ყველაზე უმდაბლეს დონეზე გახართ. ამას გეუნებით მართლა, აი რეიტინგულად რო დაგსვათ ვინ არის სიკეთის მაკეთები ადამიანი დღეს მსოფლიოში, ყველაზე დაბალ პროცენტიანები ხართ თქვენ, ქართველი მილიონერები და მილიარდელები. ამიტომ ეს ასია, ჩემო მეგობრებო. შეგუეთ ამას. მე ახლა რაცა უნდა მოგიწოდეთ, აზზემოდით, არაფერის ჩემი მოწოდება არავის არ ჭირდება, აზზემო თუ აგერ დრო გაქვთ, დიდი ხე არის დრო და დიდი ხერა მოკლე დრო დაგჭირდეთ, დიდი არა, მაპატიეთ, ბოდიში უკაცრავად, ძალიან მოკლე დრო დაგჭირდეთ, ძალიან მოკლე დრო და დადგება დრო, უკვე ახლოს არის, ძალიან ახლოს არის, რომ ყველას მოეკითხება თავისი ქმედებებიდან გამომდინარე. რა გაუკეთა სამშობლოს, რა გაუკეთა ხალხს, რა გაუკეთა უფალს, ეკლესიას, პირველ რიგში ღმერთს და ეკლესიას. რა გაუკეთა. ეგ არის პირველი, უპირველესი. მერე თავის მამულს და მერე თავის მოძმეს, ასე მოყვას, ასე თქვია, ერის შვილს, დაგდებულს, გლახაკს და სიღატაკის ზღვას მიღმაროთ გას ადამიანები და მილიონობით ადამიანები. აი იმათ რა გაუკეთეთ, აი აქ მოგეკითხებათ ყველას. დადგება ამის დროც. აბა ყველას დავლოცავ. თქვენს გარდა სულ ყველას დავლოცავ, ვინც არის გლახაკი. პირველ რიგში მე თქვენთანგანი ვარ ერთ-ერთი გლახაკი, გლახაკთა შორის გლახაკი და პირველ რიგში ყველას ერთად დაგლოცავ თქვენ გლახაკებო, ყველას დაგლოცავთ მათხოვრებო, ყველას დაგლოცავთ გულით ალალო ადამიანებო, სულით და გულით პატრიოტებო, საქართველოს ერის და ღვთის მოყვარულებო. ყველას დაგლოცავთ და გლოცავდეთ ღმერთი და გფარავდეთ აწდამარადის და უკუნთი კუნის სამდე. ამინ. ჩვენი გამარჯვების ყოფილიყოს.